ახლა ხანს გადავიღე ვიდეო, რომელიც თქვენ უკვე ნახეთ და აი ესეთი ქაოსი მაქვს ახლა მაგიდაზე, რომელიც უნდა მივალაგო და ყველაფერთან ერთად დავიწყო, ვფიქრობ, რომ ჯერ დავიწყებ აი ამაზე მუშაობას და თან გაგიზიარებთ, მაგრამ ყველაზე მთავარი ჩემპისოს იგძინავს. ანუ აი ეს მაგ დასალაგებელი, ანუ აი აქ რა ქაოსი ხდება, ანუ რა მომენტში იცვლება აქ სიტუაცია ამ მდგომარეობამდე ვერ მოვდივარ აზრზე, ანუ ყოველთვის ვცდილობ ნივთები დავდო თავის ადგილას. მქონდეს სისუფთავე გამოვხვედო, გამოვწმინდო, მაგრამ აი ამ ოთახში რა ემართება, ვერ ვხვდები და თქვენს თუ იგივე სიტუაცია გაქვთ, როგორ ებრძვით ამ ყველაფერს, გთხოვთ გამიზიაროთ. ყველაფერთან ერთად ბარემ აქვე გაგიზიარებთ აი ამ ცოტა დაგვაცადე ამ საროჭკის ისტორიას, ესე იგი. მოვხსოვე, როგორც წინა ვიდეოში ვთქვი, ანუ ხრები, ზურგი, მეორე მხარი, ანუ ყველაფერი მოქსოვილია და აი აქ წესით არ ვიცი, რამდენად გამოჩნდება. აი ეს დეტალი, აი აქ მეგონი ჩანს, ეს არის უფრო მოთეთრო, უფრო მატოვი და აქეთ ჯერ ეს ერთი ხელშიც, ანუ უფრო მეტად თხელია. აი აქ ჩანს, აი ეს სხვაობა. ეს უფრო მუქია, უფრო თითქოს მელნისფერისკენ გადადის. ეს უფრო მოთეთროა. პლუს ამას ხელში ეს აქეთ ნაწილი არის თხელი, ხოლო აი ეს ნაწილი არის უფრო სქელი და მკვრივი, ეს კიდე ძალიან თხელი, ანუ ეს ძალიან სქელი, ეს ძალიან თხელი. ესეთი ნივთი კამერაში, ანუ არ მინდოდა რომ გამოჩენილიყო. აი, აგერ ჩანს პირდაპირ ზღვარს ხედავ. აქეთ არის ახალი. არ მომწონს ეს ყველაფერი და გადავწყვიტე რომ დამერღვია და დამეწყო ახალი ქსოვა, რომელიც საკმაოდ სწრაფი ტემპით მიმდინარეობს პროცესი. თუმცა სანამ ახლა ამ ყველაფერის ქსოვას დავიწყებ, ჯერ ეს ყველაფერი უნდა დავალაგო, რაც ოთახში ხდება. ანუ არ ვიცი რანაირად გამოდის ესე. ანუ ყველაფერი მილაგებულია, ყველა ოთახი არის დალაგებული, მაგრამ ქსოვას, როდესაც ეხება საქმე, აი სამზარეულოდ კი მოწესრიგებული არა და ყველაზე ძნელად დასალაგებელი სივრცე არის ხოლმე ეგ. აქეთ ხო ლაპარაკი ზედმეტი, ანუ ყველაფერი წესრიგშია, თუმცა აი იმ ოთახს რა ემართება აზრზე ვერ მოვდივარ. მაგრამ ახლა დავალაგებ, დავიწყებ ქსოვას და დავიწყებ მონტაჟს. იმიტომ რომ მინდა რომ დღეს გამოვიდეს ეს ეპიზოდი, რომელიც გადავიღე ამ წუთას და თქვენ ეს ეპიზოდი რა თქმა უნდა უკვე ნახეთ, იმიტომ რომ უფრო ადრე გამოვიდა, ვიდრე ეს მონაკვეთი, რასაც ახლა უყურებთ. მაგრამ რადგან უკვე ეს დრო დავხარჯე, რომ ადამიანს თავს დავამსგავსებოდი, გადავწყვიტე რომ შემდეგი ვიდეოს ნაწყვეტიც გადამეღო. ძალიან მინდა რომ ყველაფერთან ერთად, რაც გაგიზიარეთ წინა ვიდეოში, დავიწყო ახალი ნივთები. ეს არის ვარდისფერი კარდიგანი, რომელიც მინდა მოვხსოვო და წინის წინა ვიდეოში მე მგონი ვისაუბრე ამ კარდიგანზე. ეს იქნება ნაკოს ფურვული და გაზალის მოხერი კომბინაცია, რომელიც ვარდისფერი, ესეთი ძალიან ნაზი, საყვარელი კომბინაცია. და მინდა რომ დავიწყო, ასე რომ რაღაცა აი ამ ნივთებიდან რაღაც უნდა დამთავრდეს. დიდი ალბათობით ეს იქნება პოლო. არა, ვაფშე ყველა უნდა დამთავრდეს, იმიტომ რომ ყველა ისეთ ეტაპზეა, რომ უნდა დამთავრდეს, თუმცა ყველაზე სწრაფი დასამთავრებელი აქედან არის ეს ლურჯი, მერე აი ეს, იმიტომ რომ მასტერკლასის გადაღება უნდა შევძლო და შესაბამისად უნდა დავამთავრო ეს, თუმცა რეალურად მასტერკლასის გადაღების დაწყება უკვე შემიძლია იქიდან გამომდინარე, რომ ვიცი რა უნდა შევცვალო. ანუ ეს ბოლო მეორე მკლავის მოქსავა როლს აღარ თამაშობს გადამწყვეტს. აი ეს, რომ ელემენტარული დამშვიდდე იმ ფაქტზე ფიქრით, ძაფი მეყოფა თუ არ მეყოფა და აი აქ რაც დევს პოლო. ხოლო ამ ვიდეო ბლოგში უკვე ნახავთ ეტაპობრივად, როგორ
მოვახერხე ეს ყველაფერი. რა თანმიმდევრობით დავამთავრე თუ არა საერთოდ და რა სირთულეებს ავაწყდი ამ პროცესში. ასე რომ გააგრძელეთ ყურება. მოგესალმებით ყველას, მე ვარ თამუნა და ეს არის ჩემი YouTube არხი მესხი ვლოგი, სადაც ჩვენ ვსაუბრობთ ქსოვაზე და ქსოვასთან დაკავშირებულ თემებზე. თუ თქვენთვის ეს ყველაფერი საინტერესოა, გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი, გადამიღია ვიდეო, არ გამომიქვეყნებია, რომ უკვე დამოვიწყდა, ჩემივე მისალმება რეალურად ვიდეო ეს უკვე მესამე მცდელობაა გადაღების, იქიდან გამომდინარე, რომ პირველი წამეშალა აბსოლუტურად ყველაფერი, რაც მქონდა მეხსიერების ბარათზე. და შემდგომ უკვე გამოვიდა ისა, რომ გადავიღე ახალი გუშინ წინდილით და გუშინ ვცდილობდი დამონტაჟებას. მივხვდი, რომ ეს ის არ არის, რაც მინდა, რომ ჩემ YouTube არხზე იდოს, ამიტომ ვიღებ მესამეს. ეხლა გვაქვს 2 სექტემბერი, 9:30. სამსახურში წასვლამდე ჯერ საკმაოდ ადრეა, თუმცა გადავწყვიტე, რომ ადრე ამდგარიყავი, მოწესრიგებულიყავი, გამომზადებულიყავი უკვე სამსახურისთვის და მაქსიმალურად მეტი დრო დამეთმო ვიდეოს გადაღებისთვის, რომ უკვე ვიყო დარწმუნებული, რომ ეს ის არის, რასაც გამოვაქვეყნებ. გადავწყვიტე, რომ ეს ვიდეო გავყო 2 ნაწილად. რეალურად თქვენთვის არაფერი არ შეიძლება, მაგრამ მონტაჟის კუთხით და გადაღების კუთხით ეს იქნება 2 რადიკალურად განსხვავებული დეტალები. ეს არის პირველი, რომელსაც ახლა უყურებთ, სადაც ჩვენ ვისაუბრებთ ყველაფერზე, რაც ხდებოდა ამ 3 კვირის განმავლობაში, პლუს დასრულებულ პროექტებზე, პლუს დაგპატიჟებთ ერთობლივ ქსოვაზე. აუცილებლად უყურეთ ვიდეოს ბოლომდე, რადგან ვისაუბრებთ ნივთზე, რომელიც მინდა შემოგთავაზოთ, რომ ერთად მოვქსოვოთ და შემდგომ ვიდეოში უკვე, რომელიც გამოვა ამ კვირაშივე, იმიტომ რომ ამას მოვრჩები თუ არა, იმის გადაღებას დავიწყებ. ვისაუბრებთ პროექტებზე, რაზეც ვმუშაობ, ანუ რაც მაქვს პროცესში, აბსოლუტურად ყველა ნივთი და გეგმებზე, ასევე შევაჯამებთ გასულ 2 თვეს, რამდენი კილოგრამი ძაფი მოვქსოვე და რამდენი კილოგრამი ძაფი ვიყიდე, მაქვს თუ არა მინუსი ან პლუსი საერთო მარაგებში. ასე რომ მოიმარჯვეთ სასმელი, რომელიც გიყვართ დილით, ან შუადღეს, ან საღამოს, არ ვიცი როდის უყურებთ ამ ვიდეოს და სასიამოვნოდ გისურვებთ დროის გატარებას, აუცილებლად მოიმარჯვეთ საქსოვი პროექტი, რადგან პატარა ვიდეო არ იქნება და მოასწრებთ განავითაროთ ის ნივთები, რაზეც ახლა მუშაობთ, ასე რომ სასიამოვნო ყურებას გისურვებთ. პარალელურად ჩანართებს გავაკეთებ, იქიდან გამომდინარე, რომ აგიხსნათ საერთოდ რა ხდებოდა. 3 კვირა თუ ამ თვეში მოკლედ წინა თვეში აგვისტოში მე მგონი გამოვიდა სულ 1 ვიდეო. ესე მოხდა და მიზეზი იყო ის, რომ სამწუხაროდ ფიზიკურად ვერ ვახერხებდი ან გადაღებას, ან მერე მონტაჟს. ან როდესაც მოვიცალე გადაღებისთვის და მონტაჟისთვის, აღმოჩნდა, რომ ეს ჩემთვის შეუძლებელი გახდა. რადგან პირველი ვიდეო, რაც გადავიღე, მეხსიერების ბარათი, ანუ ტელეფონში მაქვს ინტეგრირებული, გადავიტანე კომპიუტერში და დაფორვარდდა, წაიშალა აბსოლუტურად ყველაფერი, 125 გიგაბაიტი მეხსიერება, ფოტოები, ვიდეოები, ყველაფერი. და მომიწია თავიდან გადაღება, აღმოჩნდა, რომ რადგან წაიშალა ეს ფოტო და ვიდეო მასალა, ვიფიქრე, რომ არაფერი არ მექნებოდა ვლოგისთვის და მომიწევდა ამ ვლოგის მასალის თავიდან შეკვრა. აღმოჩნდა, რომ Google-ზე მაქვს შეძენილი 100 გიგაბაიტი მეხსიერება და გირჩევთ გააკეთოთ ესეთი რამ, ანუ რეზერვული დაკოპირება ხდება იქ, ჩემი ტელეფონში არსებული მეხსიერების და ეს ყველაფერი ღირს თვეში 5 ლარი ნამდვილად მიღირდა, მით უმეტეს დავრწმუნდი კიდევ ერთხელ, რომ როდესაც წაიშალა ჩემი მეხსიერების ბარათიდან ყველაფერი იქ რაღაცა ვიდეოები მაინც დარჩა და დარჩა ფოტო მასალა. აღმოჩნდა, რომ ძირითადი დიდი ვიდეო, რომელიც იყო 4 გიგაბაიტი, იმის გადატანა არ მოხდა, მაგრამ არის ყველა პატარა ნაწყვეტი, რაც მაქვს გადაღებული, ასე რომ ვლოგი გვექნება და ეს არის ის ვლოგი, რასაც ახლა უყურებთ. პირველ რიგში
ვიყავით ქალაქიდან გასულები, რამდენჯერმე თან, მშობლებთან ერთად, ანუ სამეგობრო შევიკრიბეთ, ოჯახებით. ანუ მე ჩემი მეუღლე, მშობლები, ჩვენი მეგობრები თავიანთი მეუღლეებით და მშობლებით და მეორე ნახევრებით, ბავშვებით ვისაც ყავს, მოკლედ, დაახლოებით 15-დან 18 კაცამდე მოვგროვდით და გავედით ქალაქ გარეთ ორჯერ, სხვადასხვა, ან პირველი იმდენად მოგვეწონა, რომ მეორეც გავიმეორეთ და პირველიდან მაქვს კადრები მხოლოდ, მეორედან მაქვს რამდენიმე ფოტო, თუ აღმოვაჩინე, რომ მაქვს რაიმე ლამაზი ფოტოები ჩავთავ. ვითამაშეთ ფრენბურთი, შევწვით მწვადი, ითევზავეს, მე არ მითევზავი, ითევზავეს. მდინარეზე ფეხები დავისველეთ, მოკლედ ძალიან სასიამოვნო იყო, ასე რომ თუ მოახერხებთ თქვენ თვითონაც ესე კარგ ამინდებში ოჯახებით გასვლას, აუცილებლად გააკეთეთ და აუცილებლად გააკეთეთ მეგობრების წრე. თუ პატარა შვილები გყავთ, თქვენი შვილები და მათი მეგობრები და მათი მშობლები, თუ დიდი შვილები გყავთ, მით უმეტეს, მოკლედ ძალიან სასიამოვნო იყო და იმდენად კარგი გამოცდილება მივიღეთ, იმდენად ამ ყველაფერმა უფრო მეტად დაგვაახლოვა ოჯახებით უკვე უშუალოდ ერთმანეთთან, რომ აშკარად პრაქტიკაში ხშირად გვექნება მსგავსი ფაქტები. მოკლედ, ეს რაც შეეხება დროის გატარებას, რაც შეეხება ქსოვას, აქაც რა თქმა უნდა ყველაფერი იყო იდეალურად. მაქვს 4 დასრულებული პროექტი, ბოლო ვიდეოდან მოყოლებული. იმედი მაქვს მშენებლობის ხმაური ძალიან არ შეგვიშლის ხელს. ნუ სამწუხაროდ რა ვქნა, ჩვენ ქვეყანაში საათები არ არსებობს. როდის უნდა დაიწყონ ხმაური და როდის არა, ანუ 8 საათიდან ესე ხმაურობენ. მოკლედ 4 დასრულებული პროექტი, მაგ რაზეც მინდა რომ ვისაუბრო და გაჩვენოთ ყველა ის ვიდეო კადრი, რაც მაქვს გადაღებული და ეძღვნება ამ 4 ნივთს. პირველი, რაც წინა ვიდეოშიც გაჩვენეთ, ეს იყო ლურჯი საროჭკა, რომელიც ფრაგმენტებად იყო მოქსოვილი. და ეს ფრაგმენტები დამთავრებულია უკვე გადავეცი, ვისთვისაც იყო შესრულებული და საკმაოდ აქტიურად აცვია და რამდენიმე სკრინს ჩავრთავ ამ ადამიანის გვერდიდან, TikTok გვერდი აქვს საკმაოდ პოპულარული, რომელზეც შეგიძლიათ გადახვიდეთ და თქვენთვის საინტერესო თუ არის ალკოჰოლური სასმელების გაშიფრვა, ზოგადად ანუ რა გემოები შეიძლება დაგხვდეთ თითოეულ ღვინოში და ასე შემდეგ. ანუ მე დიდად ვერ ვერკვევი ამაში, მაგრამ ძალიან მსიამოვნებს ყურება ამ ვიდეოების, რომ ამ კუთხით უფრო მეტი ცოდნა მქონდეს, ასე რომ ეწვიეთ. და დაათვალიერეთ, ასევე ბოლო ვიდეოებში ძალიან ბევრ შეაცვია ჩემი მოქსოვილი ეს ჟაკეტი, ეს საროჭკა, რომელიც უზომოდ მაბედნიერებს. და გამოვიდა ისე, რომ ძალიან კმაყოფილი დავრჩი მე თვითონაც ამ ნამუშევრით. რამაც мотиваცია მომცა, რომ კიდევ ერთი მომექსოვა, სანამ ამ კიდევ ერთზე გადავიდოდი, ცოტა ქრონოლოგიურადაც რომ მივყვეთ, აგიხსნით შემდეგი რა დავაცრულე. შემდეგი დავასრულე ჩემი აი ესეთი ბადე ნაქსოვი ჯემპრი, რომელთაც ასევე ძალიან კმაყოფილი ვარ. და უკვე მაქვს შესაძლებლობა რომ ჩავწერო ვიდეო, სადაც ავხსნი როგორი ქსოვება. პირველ რიგში ყველაზე მთავარი არის საყელოს არე. დანარჩენი ყველაფერი დამოუკიდებლად და შეგვიძლია მოგხსოვოთ, ამიტომ ეს ყველაფერი იქნება ექსპრეს მასტერკლასის სახით. იმ შემთხვევაში თუ კომენტარებში იქნება ინტერესი და მოთხოვნა. აი ესე გამოიყურება ეს ბადე ნაქსოვი და აი ესე გამოიყურება ეს საყელო, იმედი მაქვს ფოკუსშია. მოკლედ, თუ დაგაინტერესებთ, აუცილებლად დამიკომენტარეთ. ეს წონას დავწერ აი აქ, რამდენ გრამს იწონის. ძაფი არის თურქული ბამბა, ოქსფორდის ფირმის, 2 თუ 2.5 ღირს თბილისში არსებულ მაღაზიებში, ასე რომ შეგიძლიათ შეიძინოთ და მოგხსოვოთ. არაჩვეულებრივი ვარიანტია, იაფიანი და ესეთი საზაფხულო ქსოვისთვის, იმიტომ რომ ამაზე დამჭირდა ალბათ 4-5 ცალი, ან რომელიც არის მაქსიმუმ 10 ლარის ამბავი, აი რაღაცა ესე შუალედში და მოკლედ ძალიან კმაყოფილი ვარ აი ამ ნივთით. როგორც ასეთი კადრები ბევრი არ მაქვს გადაღებული, მაგრამ რაც მაქვს აუცილებლად უკვე ნახეთ. თქვენ რომ ჩავრთე ყველა. შემდეგი ნივთი, რაზეც აქტიურად მუშაობდი, ზუსტად 2 დღე, იმიტომ რომ მეტი საჭიროება არ იყო. ეს იყო შეკვეთა silk hair-ით, რომელსაც ახლა კადრებს ჩავრთავ და მე უკვე აგიხსნით რა იყო და რატო იყო, როგორ იყო და ასე შემდეგ.
ვგსოვ სამკუთხედ შარფს, რომლის თითქმის ნახევარიც მოვგსოვე და ჩავარღვიე აქ ერთი თვალი და აღმოჩნდა რომ ცოტათი ქვემოთ კიდევ მაქვს მსგავსი რამ, თუ კარგად დავაკვირდებით, აი ამ ნაწილში ჩანს რომ ორი რიგი არის ერთ თვალად მოქსოვილი და აქ იყო ეგეთი ბევრი, ანუ 3 ადგილას მქონდა ეგეთი და დავარღვიე, მეთქი ამოვიყვანთ ხო და დავაკვირდი რომ ქვემოთაც ანალოგიური გამიკეთა მანქანამ. ეს არის მოხერი აბრეშუმზე. უკვე მეორე გორგალს ვგსოვ, პირველი აი აქ გადავაბი. და ახლა მომიწევს აქამდე ჩარღვევა, წესით ქვევით მეტი არ არის და მაქსიმალურად დიდი ყურადღებით ვგსოვა, რომ მსგავსი ფაქტი არ განმეორდეს. ყველაზე რთული ის არის, რომ ეს ყველაფერი იქსოვება უკუღმა თვლებით და უკუღმა თვლების შემთხვევაში გამოდის, რომ ამოქსოვის დროს პირიქით უნდა გავაკეთო, რომ ეს თვლები ისევ უკუღმად დაჯდეს. თორე წინა მხრიდან მექნება უკუღმა თვალი, ხოლო აი ამ უკუღმა მხრიდან მექნება წაღმა თვალი, რაც არ მჭირდება. აი აქ მშვენივრად ჩანს ჩემი შეცდომა, რომელიც ფიზიკურად არ უნდა იყოს აქ ესე. შესაბამისად, ახლა ამას ჩავარღვევ და მე ამოვიყვან და ვეცდები გაჩვენოთ რა გამომივა. ჩავარღვიე სრულად და ახლა უნდა დავიწყო ამ ყველაფრის ამოყვანა. საკმაოდ გრძელი თვალი გამოვიდა. მაგრამ ჯობია ესე, ვიდრე შეცდომით რაიმეს მოგსოვა. როგორც ნახეთ, ეს არის Lana Grossa Silk Hair-ის ძაფით მოქსოვილი ბაქტუსი. ანუ კადრში კარგად არ ჩანდა, მაგრამ ეს იყო ბაქტუსი. გაჩვენეთ როგორ ჩამივარ, რას ქსოვდა არასწორად ჩემი საქსოვე მანქანა და რის გამოსწორება მიწევდა ყოველჯერზე ხელით. ეგნემსი ჯერაც არ შემიცვლია, არა დავაპირებ, მაგრამ ჯერჯერობით, ანუ ყოველჯერზე მავიწყდება და მახსენდება იმ მომენტში, როდესაც მიფუჭებს ნაქსოვს. ასე რომ, აუცილებლად შემდეგი ქსოვის წინ უნდა გავიხსენო და დავждდე და ეგ ყველაფერი შევასწორო. მოვხსნა ეს ნემსი, ჩავსვა ახალი და შვიდად გავაგრძელო ქსოვა. ეს ბაქტუსი მოქსოვილია აი ამ Lana Grossa Silk Hair-ის ძაფით, ეს არის 70% მოჰერი და 30% აბრეშუმი. 25 გრამზე გვაქვს 212 მეტრი და მქონდა სულ 4 ცალი, მაგრამ ამ ნივთისთვის დაგვჭირდა ჩვენ 3.5, ანუ მე-4-დან დამრჩა ნახევარი, ასე რომ თუ გრამობით ყიდულობთ ბაბინის მოხერს, შეგიძლიათ შეიძინოთ ზუსტად 75 გრამი და რეალურად გეყოფათ. აუცილებელი არ არის ამ ხელა დიდი ბაქტუსი მოიქსოვოს. ან 85 გრამი თუ არის ეგეთი წონის ყიდვის შესაძლებლობა არ ვიცი, იმიტომ რომ ეგრე არ ყიდულობ. მოკლედ ძალიან კარგი ნივთი გამოვიდა. აქ ჩავრთავ ვიდეოს, სადაც მე თვითონ ვიკეთებ ამ ბაქტუს. როგორც მახსოვს, ამ დედას ვუგზავნიდი ამ ვიდეოს და მაგიტო აი ხელით ან მიკანკალებს ან ისე გადავიღეთ, თუმცა მანეკენზეჩაც მოხვეული არ მაქვს გადაღებული. უბრალოდ აღარ მაქვს ვიდეო, თორე გადავიღე ფოტოც და ვიდეოც, სადაც ჩანს მანეკენზე მთლიანი მასშტაბი აი ამ ნივთის. ცოტა მძემ გამოანათა და გადავნათდი, მაგრამ იმედი მაქვს ამას გამოვასწორებ უკვე უშუალოდ მონტაჟის დროს ფერების კორექციით. შემდეგი ეს ნივთი მოკლედ შეკვეთით დამზადდა, დამკვეთს ძალიან მოეწონა, დაიწყო საუბარი იმაზე, რომ კიდევ ისურვებდა რამდენიმე ცალის შეკვეთას, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არ მოხდა, იმიტომ რომ ხშირად ხდება ხოლმე ესე, რომ ვლაპარაკობ და მე საბოლოო ჯამში შეკვეთამდე აღარ მიდის სიტუაცია, უკაცრავად. აღარ მიდის სიტუაცია, მაგრამ არა უშავს სხვა საქმითაც სიამოვნები დავკავდი ამ პერიოდის მანძილზე. ეს ნივთი მოგხსოვე საქსოვ მანქანაზე, დავიწყე 3 თვალით, ცალმხარეს მოვამატე. როგორც კი მივედი იმ სიგანეზე, რაც მჭირდებოდა ჯამში, მე დავიწყე მოკლება, სანამ არ მივედი ისევ 3 თვალზე და დავხურე.
კვანძები რაც შეეხება მოვახვედრე ან რიგის დასაწყისში ან რიგის ბოლოში და მე უკვე დავმალე კიდეში. მოკლედ ძალიან მარტივად მოიქცოვა და სიამოვნებით მოვქცოვდი მოხერს მანქანაზე, ოღონ არა სამკუთხედს, არამედ მართკუთხედ შარფს, იმიტომ რომ სამკუთხედი შარფები დიდად არ მიყვარს. თუმცა სიამოვნებით მოვქცოვდი მართკუთხედს. თან მაქვს ბაბინის მოხერი 150 გრამი მაქვს, ალბათ 2 ცალი გამომივა მსგავსი ანუ ისეთი შარფი როგორც წარმომიდგენია. თუმცა დავამთავროთ ახლა ამ შარფზე საუბარი, იმიტომ რომ მაქვს კიდევ ერთი დასრულებული ნივთი, რაც მინდა რომ გაგიზიაროთ. ახლა ჩავთავ აბსოლუტურად ყველა იმ ვიდეოს, რაც მაქვს შემორჩენილი და მე უკვე ვისაუბროთ დასრულებულ ნივთზე და თან ფერებს ცოტა დავარეგულირებ, თორე ძალიან შემდეგი რაც ნახეთ, ეს არის იგივე საროჭკის გამეორება, რაც მქონდა მოქსოვული ლურჯ ფერში და გადაწყვიტა რომ მომექსოვა უკვე ჩემთვის. ეს არის მოქსოვილი ჩემი მარაგებიდან არსებული ძაფით. გამოიყურება აი ასე, ფერი გადმოიცემა იდეალურად. ეს არის მოკლე სტილის საროჭკა, რომელიც ძალიან მომწონს იმ კუთხით, რომ შემიძლია ჩავიცვა კაბაზე, შარვალზე, შორტზე, კლასიკურ შარვალზე, მოკლედ ძალიან პრაქტიკული აღმოჩნდა ჩემთვის. ესენი ახლა იპრიხება, იმიტომ რომ დაკეცილ მდგომარეობაში იდო, თუმცა როდესაც ორთქლით აი ამ ყველაფერს ვაფიქსირებ, ეგეთ პოზიციაში რჩება ხოლმე. რამდენიმე დღეში მოიქცოვა, ეს ნივთი 27-ში დავამთავრე, 28-ში უკვე ქალაქგარეთ ვიყავით გასულები, სადაც მეცვა და ძალიან კმაყოფილი დავრჩი, იმიტომ რომ სასიამოვნოა კანთან შეხებისას და მოკლედ ყველაფერი ძალიან კარგი გამოვიდა. აქ ღილები მაქვს გადასაკეთებელი იმ კუთხით, რომ ნაბიჯითაც მაქვს გაკეთებული ნახრეტები ღილისთვის, არ დავიცავი, როდესაც მეორე მხარეს ვაკერებდი ღილებს და ანუ მაქვს ერთი რიგით აცდენილი და აი ეს ერთი რიგით აცდენა საბოლოო ჯამში აი ამ ბუშტუკებივით გამობერილებს მაძლევს, აი გვერდიდან ჩანს კარგად. ეს უნდა მოვარღვიო ღილები და მივაკერო სწორ ადგილებში. რაც შეეხება ამ ნივთს, მოიქცოვა ძალიან მარტივად იქიდან გამომდინარე, რომ ლურჯი ფერის უკვე საკმაოდ ისე პრაქტიკა მქონდა ვიდეოები, ფოტოები, რის მიხედვითაც ვაფიქსირებდი სად რა უნდა გამეკეთებინა და ამის ქსოვის დროს უკვე ყველაფერი წინასწარ მქონდა გამოთვლილი, ვიცოდი და არ დამჭირებია დარღვევა და ასე შემდეგ. აი აქ ჩავთავ ვიდეოს, როგორ გამოიყურება ჩაცმულ მდგომარეობაში ჩემზე და ყველაზე მთავარი, თუ ამ ვიდეოს აქამდე უყურეთ, მინდა გითხრათ, რომ ყველაზე მთავარი ის არის, რომ გეპატიჟებით ერთობლივ ონლაინ ქსოვაში ამ საროჭკის შეგვიძლია მოგხსოვოთ აბსოლუტურად ნებისმიერი ზომა და ნებისმიერი სიგრძე. თუ დაინტერესდებით, ყველაზე მთავარი ეს ყველაფერი მოხდება Telegram-ის დახურულ ჯგუფში. სამწუხაროდ ამჯერად უკვე Instagram-ს აღარ გამოვიყენებ. იქიდან გამომდინარე, რომ Instagram-მა შეცვალა ვიდეოების ატვირთვის პრინციპი და ბოლოს, როდესაც ჩავატარე ონლაინ ქსოვა დახურულ ჯგუფში, ძალიან გამიჭირდა ვიდეოების ატვირთვა. იქიდან გამომდინარე, რომ წუთნახევრიანი ვიდეოების ატვირთვა იყო შესაძლებელი, მაშინ როდესაც მე მჭირდებოდა უფრო დიდი მოცულობის ვიდეოების ატვირთვა და მიწევდა წვალებით ნაწილ-ნაწილ დაჭრილი ვიდეოების ატვირთვა, რაც საბოლოო ჯამში ინფორმაციის აღქმას ართულებდა. იგივე რო არ მოხდეს, აი ამ საროჭკის მოსაქსავად გეპატიჟებით Telegram-ში. ძალიან მარტივია Telegram-ის გადმოწერა და რეგისტრირება და შეიძლება ითქვას, რომ კიდევ უფრო მარტივი ვიდრე Instagram-ი, ასე რომ
თუ ამ ყველაფერს გააკეთებთ, ძალიან დამავალებთ, იმიტომ რომ თუ გსურთ, რა თქმა უნდა, მონაწილეობა, თუ არ გსურთ და არ გადმოწერთ, ანუ არანაირი პრობლემა არ არის. უბრალოდ თუ გსურთ, თხოვნა იქნება, რომ ეს Telegram-ი გადმოიწეროთ, რადგან ეს ყველაფერი მოხდება Telegram-ის დახურულ ჯგუფში. და ასევე შესაძლებლობა გექნებათ დამამატოთ, გამოიწეროთ ჩემი არხი Telegram-ი, სადაც ასევე დიდი ხანია არაფერი არ დამიპოსტავს. დღეს დილით დავპოსტე მხოლოდ ინფორმაცია, იმიტომ რომ მთელი ეს პერიოდი რატომღაც ვისვენებდი ყველანაირი ესეთი საქმისგან, რადგან ვიდეოს ვერ ვიღებდი, ვერ ვამონტაჟებდი, როცა ვიდეოს ვიღებდი, მინდოდა რომ მეთქი აი ბარემ გადავიღე და ვამონტაჟე და ავტვირთავ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ვიდეო მალე გამოვა, საბოლოო ჯამში ვიდეო არ არსებობდა, ქრებოდა და შესაბამისად პუბლიკაციაც აღარ ჩნდებოდა Telegram-ზე. მაგრამ დამთავრდა, ვждებით კალაპოტში და იწყო სექტემბერი, გვინდა, სექტემბერი მაინც რაც არ უნდა იყოს, დიდი ხანია უკვე აღარც სკოლაში და აღარც უნივერსიტეტში აღარ მივდივარ, მაგრამ რაღაცნაირად მაინც ახალ ენერგიასთან ასოცირდება ჩემთვის, რომ აი სექტემბერი დადგა, შეგვიძლია ახალი გეგმები დავაწყოთ, თითქოს ახალი წელია და ახალი შემართებით უდგები საქმეს. ასე რომ ვიწყებთ ახალი ენერგიით. ყოველ შემთხვევაში მე ვიწყებ ახალი ენერგიით. შეეხება ამ საროჭკას, ესე იგი თუ დაინტერესდებით, ჯგუფის სახელი დაგხვდებათ ამ ვიდეოს აღწერილობაში ქვემოთ. ასევე დაგხვდებათ ძაფის სად შეგიძლიათ ძაფი შეიძინოთ, რა რაოდენობა დაგჭირდებათ ზუსტად იმ ზომისთვის, რაც მაქვს მე მოქსოვილი. მე მაცვია M-ი, გარდამავალი L-ისკენ, მაგრამ სუფთა L-ი დიდი მაქვს. ანუ რაღაც შუალედური მაცვია, პლუს ამას სიმაღლე მაქვს 1.64 და ეს საროჭკა აი აქ ვიდეოშიც კი ჩანს, რომ ანუ ზუსტად მენჯების ზვალთან მთავრდება, ასე რომ თუ დაახლოებით იგივე გნებავთ, რომ მიიღოთ და ქვემოთ დაგხვდებათ აღწერილობაში ძაფის სახელი, სად შეგიძლიათ ეს ძაფი შეიძინოთ და რამდენი ცალი დაგჭირდებათ. პლუს ინსტრუმენტის ზომა, ეს ყველაფერი შესრულებულია 2.5 ყაის ნახზე, მაგრამ ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული, რა ძაფს აარჩევთ. ასე რომ თუ დაინტერესდებით, რა თქმა უნდა, პირველ რიგში Telegram-ის არხზე, რომელიც მიზღვნილი იქნება აი ამ საროჭკას, სათვალე დაიბურა მზისგან. მიზღვნილი იქნება აი ამ საროჭკას, აუცილებლად პირველი პუბლიკაცია იქნება, როგორ მოგწოვოთ ნიმუში, როგორ გამოვთვალოთ, რა ძაფი შეიძლება გამოვიყენოთ და რა ზომის ინსტრუმენტები შეიძლება გამოვიყენოთ. ასე რომ, აუცილებლად დაგხვდებათ საინტერესო ინფორმაცია ყველაფერი. ღირებულებას რაც შეეხება, ანუ ეს არ იქნება უფასო აქცია, ეს იქნება ფასიანი, ოღონდ სიმბოლურად 15 ლარი იქნება ღირებულება, სადაც რა თქმა უნდა, თუ გაქვთ გამოცდილება ჩემ წინა ერთობლივ ქსოვაში, ანუ აბსოლუტურად დაღიჭილად გაძლევთ ყველა ინფორმაციას, რომ მოგსოვოთ ნებისმიერი ზომა, ნებისმიერი სიგრძე, თქვენ თვითონ არეგულიროთ რაღაც დეტალები, რაც შეიძლება, რომ მაქსიმალურად თქვენ ფიგურას მოარგოთ. ასე რომ ამით არ იღებთ იმას, რომ გსოვთ ზუსტად იმას, რაც მე მაქვს. ამით იღებთ ინფორმაციას, რომ დამოუკიდებლად შეძლოთ ნებისმიერი ზომის მოქსოვა ნებისმიერ დროს და თან ისე, რომ აღარ დაგჭირდეთ მიბრუნება ჩემ ვიდეო მასალასთან. ასე რომ, თუ დაინტერესდებით, დაგხვდებათ მთელი ინფორმაცია პირად, ანუ ქვემოთ Telegram-ის არხის ლინკიც დაგხვდებათ. მანამდე სანამ ამას დავამონტაჟებ, ანუ აქაც ალბათ ჩავსვავ უკვე დასახელებას, სადაც შეგვიძლია რომ ეს ყველაფერი ერთად გავაკეთოთ, ერთად ვქსოვოთ. გადახდა მოხდება TBC ბანკის ანგარიშზე. იქიდან გამომდინარე, რომ მე ვარ ინდმეწარმე და მაქვს რეგისტრირებული შემოსავლები, შესაბამისად ვიხდი გადასახადებს და აი ამ ინდმეწარმის ანგარიშს, ჩემ ინდმეწარმის ანგარიშს მივუთითებ Telegram-ის არხზე უშუალოდ პოსტის სახით და დახურულ ჯგუფში დაემატებიან მხოლოდ ისინი, რა თქმა უნდა, ვინც აი ამ მოთხოვნას დააკმაყოფილებს და გადაიხდის ამ მითითებულ ღირებულებას. ქსოვას ჩვენ დავიწყებთ 7 სექტემბრიდან.
ან მანამდე თავისუფალი დრო გაქვთ გადაწყვეტოთ გინდათ თუ არ გინდათ, გადმოიწეროთ Telegram-ი, გადაიხადოთ თანხა, იყიდოთ ძაფი, შემოუერთდეთ აი ამ პროცესს. ყველაფერთან ერთად, ანუ ბარემ მოვლენებს წინ გავუსწრებ და ზუსტად აი ამ ძაფით რომ მაქვს დაწყებული ვიდეოებისთვის უკვე ვიდეოებს ვიღებ, ვამზადებ მასალას, რომ მე არ იყოს ისეთი რამ, რომ მე თვითონ ვერ მოვახერხე ქსოვა და ამიტომ ამდენი ადამიანი, ვინც გაწევრიანდება ჯგუფში, მელოდება მე და დაპაუზებული აქვს მთელი პროცესი, ამიტომ წინასწარ ვამზადებ მასალას, რომ ჩემი გრაფიკის გათვალისწინება არ იყოს საჭირო და ისე გამოდიოდეს ვიდეოები სტაბილურად. იმიტომ რომ ძალიან მარტივი მოდელია, რაღაც დეტალამდე, რომელიც შეგიძლიათ დამოუკიდებლად ქსოვოთ და იმ დანარჩენი დეტალების ვიდეოებია საჭირო, რომ მაქსიმალურად მარტივად გამოგივიდეთ თქვენც. ასე რომ ამ ყველაფერს წინასწარ ვიღებ. პლუს ამას, ანუ რატო ვახსენე, რომ ვქსოვ აი ამ ძაფით, ეს ძაფი არის ბიუჯეტური ვარიანტი, რომელიც ვერ ვიტყვი, რომ ყაისნახში ძალიან კაი საქსოვია, რა თქმა უნდა, არსებობს ბევრი ალტერნატივაც, უბრალოდ ძალიან ბიუჯეტურია და თუ ვინმესთვის ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია, შეგიძლიათ გამოიყენოთ ესეთი ბიუჯეტური ძაფი. დაგჭირდებათ ანუ ჩემ ზომისთვის დამჭირდება მე დაახლოებით 5 ცალი, იქიდან გამომდინარე 200 მეტრი გვაქვს 100 გრამში და 5-6 ცალი, მე თვითონ მაქვს 7, თუ 7-ვეს გამოვიყენებ, არც ეგ არის პრობლემა, იმიტომ რომ დაახლოებით, ანუ 20 ლარზე მეტი არ დაგიჭდებათ, უხეშად რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ზოგიერთ მაღაზიაში 3 ლარადაც მოვკარი თვალი სიმართლე რო გითხრათ, ასე რომ დაახლოებით 20 ლარის ფარგლებში თუ 7 ცალი დაგჭირდეთ. მაგრამ არსებობს სხვა ალტერნატიული ვარიანტებიც, რა თქმა უნდა, რომელზეც გავამახვილებ ყურადღებას, რომელითაც შეგიძლიათ ჩაანაცვლოთ კონკრეტულად ეს ძაფი. მე თვითონ უკვე გამომივა, რომ მაქვს 3 სხვადასხვა ვარიანტში მოქსოვილი და სამივეზე შემეძლება რომ ვისაუბრო, რომელი ძაფით რა ხარჯი მქონდა. ასე რომ, კიდევ ერთხელ გელოდებით დახურულ ჯგუფში Telegram-ის და იქ უკვე ერთად გადავწყვიტოთ, ვქსოვთ არ ვქსოვთ, რომელი ძაფით ვქსოვთ და ასე შემდეგ. მოკლედ. სულ ეს იყო ამ ეტაპზე, რისი გაზიარებაც მინდოდა და შემდეგ ვიდეოში, როგორც უკვე დასაწყისში გითხარით, ჩვენ ვისაუბრებთ ჩემს ჭხილებზე და ყაისნახზე არსებულ პროექტებზე, რა მაქვს საერთოდ უკვე დაწყებული, რა განვითარებები მაქვს, რამდენი კილოგრამი ძაფი ვიყიდე ბოლო 2 თვის განმავლობაში, რაც მიემატა ჩემს მარაგებს და რამდენი კილოგრამი ძაფი მოვქსოვე საერთოდ და რამდენი კილოგრამი მოვქსოვე, რაც მოაკლდა ჩემს მარაგებს. იმიტომ რადგან შეკვეთით ვქსოვ, შეკვეთით ძაფებს ვითვლი მოქსოვილ კილოგრამებში, მაგრამ არ ვითვლი იმ კილოგრამებში, რომლებიც აკლდება ჩემს მარაგებს, იმიტომ რომ რეალურად არ აკლდება ამ შეკვეთებისთვის, ხშირ შემთხვევაში ვყიდულობ ცალკე ძაფს. ასე რომ, შემდეგი ვიდეოს ძალიან საინტერესო გველის, დარჩით ჩემთან, გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ეს ვიდეო. თუ ყავთ მგზაველი მეგობრები, გაუზიარეთ ეს ვიდეო მათ, რომ მათაც იცოდნენ, რომ ქართულ YouTube-ზე არსებობს ასეთი არხი, სადაც ჩვენ ვსაუბრობთ ქსოვაზე, ძაფებზე, ჩვენ საყვარელ ჰობიზე და თუ თქვენ თვითონ ეს გადაწყოთ ვიდეოების გადაღებას, ეს საერთოდ ძალიან მაგარი იქნება და შეგეძლებათ რომ უშუალოდ Telegram-ზე მომწეროთ კითხვებით, ან თუნდაც Instagram-ზე, Instagram გვერდიც ყოველთვის არის ჩემს ვიდეოების აღწერილობაში მითითებული, ასევე TikTok-ზე ვარ აქტიური. TikTok-ზე ვცდილობ რომ განსხვავებული კონტენტი შემოგთავაზოთ, იქ ვყვები ისეთ რაღაცებს, რასაც არ ვყვები YouTube-ზე, არ ვყვები Instagram-ზე, ვყვები ზოგიერთ დამკვეთთან გადამხდარ ისტორიებს, ანუ ჩემ აი ამ 10 წლიანი შეკვეთით ქსოვის გამოცდილების გაზიარებას ვახდენ, ესე რომ ვთქვათ. და მოკლედ თუ თქვენთვის ეს ყველაფერი საინტერესოა, გამოიწერეთ ჩემი ნებისმიერი სოციალური პლატფორმა, სადაც გეკომფორტულებათ, რომ მადევნოთ თვალი და როცა არ ვარ YouTube-ზე, აუცილებლად ვარ რომელიმე აი ამ პლატფორმაზე, ასე რომ გამეხარდება თქვენი იქ ნახვა და უშუალოდ თითქოს უფრო პირადი კონტაქტების დამყარება შესაძლებელი აი ამ პლატფორმებზე, როგორც არის Instagram-ი, Telegram-ი და TikTok-ი. ასე რომ, გელოდებით და ახლა კი გემშვიდობებით, გისურვებთ სასიამოვნოდ
დროის გატარებას, ვისაც ბავშვები ყავთ მოსამზადებელი სკოლისთვის გამძლეობას გისურვებთ და შემართებას. ვიცი რომ ძალიან ძნელია ეს ყველაფერი, მაგრამ გაუძელით, ყველაფერი კარგად იქნება. ჩადგებიან ბავშვები თავიანთ სკოლის რითმში და თქვენც უფრო ამოისუნთქებთ და მეტი თავისუფალი დრო გექნებათ, იმედი მაქვს. თან იმედი მაქვს რომ ეს თავისუფალი დრო გექნებათ საყვარელი ჰობისთვის, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია ხანდახან გავანებივროთ საკუთარი თავი. ახლა კი, თაგემშვიდობებით, შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის!